მე ვიყავი ამერიკის მოქალაქე და ამიტომ ვერ მიჭერდნენ, თუმცა სამი სხვადასხვა საქმე იყო ჩემზე გახსნილი. ბატონი გვარამია იყო პროკურორი, იმდროს იყო ადეშვილის მოადგილე და თქვა, რომ დაგუგლოთ გუგლში შევიყვანოთ ვიკილიქსი ჩემი სახელი და გვარამიას, ჩემი გვარი და გვარამიას გვარი, ამოვა, თუ ასე 4 დოკუმენტი ამოდის, აქედან ორი ძალიან საინტერესო დოკუმენტია, სადაც პირდაპირ წერია ამერიკის ელჩის ტექსტის ანგარიში, რომელსაც აგზავნის სახელმწიფო დეპარტამენტში, სადაც წერია, ჩემთან ისე მოვიდა, აკვია გენერალ პროკურორის მოადგილე ნიკოლოზ გვარამია, რომელიც ამტკიცებს, რომ ჩვენი მოქალაქე ირაკლი რუხაძე არის თავიდან იყო მიჭერდნენ რაღაც ზეგავლენის გავლენაზე, ხა ზეგავლენით ვაჭრობაზე, ისო მოგიყვეს, საერთოდ აბსურდია, თურმე მე აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო მოხელის მუხლი იყო და მომიხსნეს, მე არ მიდგებოდა. მე ფულის გათეთრებაზე, ამდენმე მუხლი მქონდა მოყენებული, რომელზე ყოველ ახალ მუხზე გვარამია მიდიოდა ამერიკის საელჩოში და იქ იღებდა უფლებას, რომ მე დავეჭირეთ. დღესო იძახს, რომ რატომ ეკითხებით ამერიკელებს, რატო ეკითხებით ვინ არიან და ბანანისებს უკეთ შეხვაცხო, ზუსტად გვარამია იყო, ზედან მე ნუ დამიჯერებთ, კიდე ერთხელ გეუნდეთ ვიკილიქსში, შედი და დაგუგლე. თავისუფლებისთვის მებრძოლი დროშა. დადიოდა უფლების ასაღებად ჩემ დასაჭერად. ხო. რომ მე დავეჭირე, თქო აბსოლუტურ ბრალდებებს, რომელზეც ვერანაირად ვერ მომიდგენ. და რატო უნდა ჩემი დაჭერა და მე როგორ დამიჭირეს, დავყავდი დაკითხვებზე. დილა შემიყვანდნენ დაკითხვებს და საღამოდე რაც ოფიციალური დროაც ქონდათ, რაღაც არ ვიცი 8 საათია თუ რამდენი საათი, 10 საათი, ვიჯექი იქ, რა დაწვალებდნენ. მაწვალებდნენ, იმიტომ რომ თავიდან ნამდვილად რეალური დაკითხვები იყო, იმიტომ რომ მიჭერდნენ თვითონ და რომ დაინახზე ვერ მიჭერდნენ. მე როგორი დაკითხვები იყო, იცი? გოგი ჯავაშვილს არ ვიცი ისნობ თუ არა. გოგი სახელიდან თუ არსები ამოიღეს, რაღაც აგროვებდა თუმე ძველ დასთა გაზეთების. და ქონია რაღაც 60-იანი, 70-იანი წლების კომუნისტი, თბილისი, რაღაც გაზეთები საბჭოთა. და როგორი კითხვები არ ქონდა, დაიღებდნენ ამ გაზეთს. დამიდებდნენ წინ და მეუბნებოდნენ რაღაცა სტატია, თქო და ზევი თვითრინავი დაფრინავს საჭი, რას ფიქრობ ამაზე, რას ფიქრობ ამ თვითრინავს და ჩემი დაკითხვა იყო 72 წლის კომუნისტის სტატიაზე, რას ფიქრობ და უბრალოდ თუ იყოფილიყავი და გარეთ არ ყოფილი. აი ესე ცინიზმი, აი ესე ქვეყანას ცხოვრობდით, ხო? წარმოუდგენელი. დღეს უკეთესი უნდა ამას, ხო? ნუ ხო და მოკლედ გვარამი ამაში მონაწილეობა პირდაპირ. იმედის წაღების გაправებაში, იმიტომ რომ ტესტ პირდაპირ უწერია, რომ მე მგონიო იქ წერია, აი ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ესენ იმედს იცამენო და არ უნდა თო რომ ეს იყოს თავარი მოწმე იმედის დაცვისო და ამაზე არისო ეს სტრესი ირაკლი რუხაძეზე. პირდაპირ ტეფტის ის არის მიწერილი, იმაში გოძდებ ტეფტი როგორ უყურებდა ამ სიტუაციას თავისი გადმოსახედიდან.